მე მესამე მსოფლიო ომის პრევენციას შევძლებ და ამას ძალიან, ძალიან მარტივად გავაკეთებ. უშუალოდ ოვალურ კაბინეტში შესვლამდე დავასრულებ რუსეთ-უკრაინის ამ კატასტროფულ ომს. ეს ომი მალევე დასრულდება. მე ამ პრობლემას მოვაგვარებ და ამას უაღრესად სწრაფი წესით გავაკეთებ. ამისთვის ერთ დღეზე მეტი არ დამჭირდება. მე ზუსტად ვიცი რა უნდა ვუთხრა ორივე მათგანს, რადგან მათთან ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს. საპრეზიდენტო კანდიდატად ყოფნის პერიოდში თქვენ განაცხადეთ, რომ ომს 24 საათში დაასრულებდით. გულწრფელად რომ გითხრათ, მაშინ ამას ოდნავ სარკასტულად ვამბობდი. მხოლოდ იმის თქმა მსურდა, რომ მინდა ეს ომი მალე დასრულდეს. და ვფიქრობ, ამ კუთხით წარმატებას მივაღწევ. თქვენ საუბრობდით უკრაინის შესაძლებლობებზე, რუსეთის სიღრმეებში განეხორციელებინათ თავდასხმები და ვფიქრობ, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცვლილებაა ომის დინამიკის კუთხით, რომელიც ბოლო რამდენიმე თვეში მოხდა. რუსებს სულ უფრო მეტად უჭირთ საკუთარი საჰაერო სივრცის დაცვა და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ეს მოცემულობა გააჩენს სივრცეს, რათა მხარეები ომის დასრულების შესახებ მოლაპარაკებების მაგიდასთან დასხდნენ. ეს ესკალაციაა, თუმცა იმ ტიპის ესკალაციაა, რომელმაც შესაძლოა ომის დასასრულისკენ წაგვიყვანოს. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.